αμαρτιοπαμε κοπρεπό, γιουριστή, αριτσουενιστού μαρή, με εσέγνε βούλατο από γιουριστή, τα άρβο ασαχελε δρεγαλίεψη, με τώρα με σάρι τζαλίαν, τίτι γιουριστή, ναμδουλή γιουριστή, ადαμιανή ρομέ ματσίτσις, όλα νιουάνση, αμ, ουρτούλεση, ουτζλίρεση, ταργισά, για ρατσάς γιουρίς προτεντσία κουία. Πάτονι μηνδία ουγραχελετζε αρι τρεσκιόνι στουμαρι, ευετσθεβει ρομ ες κατάτσεμα ρομότσας κουία κίνος ανατομία, κίνο ανατομία. Εγώ ζαλίν σαν ίντερεσο, αμ χρήβατατς. Με μγονιέρο πάτονι μηνδία, ζαλίν βέβαια ραχάλ σαν ίντερεσο, στα ουτσόλους γουέτρις, κίνος, γιουρίς προτεντσίης, σαντα σαέρτοτ, ადαμιάνης, შეგრძნების შესახებ სამართალთან დაკავშირებით. გამარჯობა, ბატონო მინდია. სალამი, მოხარული ვარ ძალიან თქვენთან და მეგობრებს. პირდაპირ დავიწყებ, ასე ვთქვათ, შეკითხვას. ეს სწორედ ის შემთხვევაა, როდესაც არასოდეს ხანდახან არის ხოლმე, რომ როდესაც რესპონდენტთან გავშეხვედრა, რაღაც წინასწარ ლაპარაკობ. ამაზე ვილაპარაკოთ, იმაზე არ ვილაპარაკოთ. ჩვენ გადავწყვეტეთ მომზადების გარეშე, რომ უფრო სპონტანური და უფრო საინტერესო გამოვიდეს ჩვენი გადაცემა. პირველი და ყველაზე მთავარი შეკითხვა მაქ მე ყოველთვის ჩემ თავთან და საზოგადოებასთან და ხელოვნებასთან. ბატონო მინდია, რა არის სამართალი საერთოდ? რას ნიშნავს ეს? რა სიტყვა არის ეს? რა ჯადოდებს? რა ჯადოდებს ამ სიტყვაში სამართალი? ვენ ისეთი კითხვა დასვით, რომ შეიძლება იმავე წუთში გააოგნო ადამიანი და დააბნიო, მაგრამ არ დავიბნევი თქვენს ჯინაზე თუ შეიძლება ასე. თუ რა არის სამართალი, ჩვენ არათუ არ ვიცით, არამედ ალბათ ისე გავეშორებით ამ ქვეყანას, რომ ის მაინც არ გეცოდინება. ძალიან ძნელი, ამაზე რთული ფენომენი, ამაზე რთული მოვლენა, მე საერთოდ ვერ წარმომიდგენი. საქმე მარტო იმაზე კი არ არის, რომ ვერ დავადგენთ რა არის ეს სითხია, კრისტალია, რა ნივთიერება, არამედ სად იწყება, სად მთავრდება, რა სივრცეს ასე ვთქვათ მოიცავს საერთოდ და რა ბუნების მოვლენა არის. და იმის გამო სწორედ, რომ მე მთელი ჩემი ცხოვრება ვეძიებ პასუხს ამ კითხვაზე და ვერ მივაგენი, ამიტომ თანდათან ვკადნიერდები და ამჟამად მე ვარ გატაცებული სამართლის ფილოსოფიის შესწავლით, რომელიც უნდა დაგვეხმაროს, რომ ოდნავ მეტი შევიტყოთ სამართლის შესახებ, ვიდრე ეს მანამდე ვიცოდით. არადაც არსებობს წარმოდგენები, ხალხური წარმოდგენები სამართალზე, რომელიც პროფესიულ ცოდნას არ მოითხოვს და არ გულისხმობს. და არსებობს პროფესიული შეხედულებანი, რომელთა შორის გამორჩეულია საკუთრივ იურიდიული შეხედულებანი და განსაკუთრებით ფილოსოფიური შეხედულებანი. საინტერესოა, რომ ეს ორი წყება, ასე ვთქვათ, შეხედულებებისა და წარმოდგენებისა, ზოგჯერ ემთხვევა ერთმანეთს, ზოგჯერ სცილდება და შორდება ერთმანეთს, ზოგჯერ ნაწილობრივ ემთხვევა და ნაწილობრივ შორდება. და ამას რო გაყვე, იმდენად საინტერესო სამყაროა, რომ ვერ წარმოიდგენს ვერავინ. იმიტომ ზოგჯერ სწორედ ხალხური წარმოდგენების საფუძველზე ვითარდება შემდგომი შეხედულებები. რატომ ვიხმარემ ეს სიტყვა წარმოდგენა? იმიტომ რომ წარმოდგენა მაინც უფრო ზედაპირულ ცოდნას გულისხმობს. ეს არის უფრო ისეთ იმპრესიონისტული ხასიათის წარმოდგენა. და შეხედულებები, ეს არის დამუშავებული პროფესიულ დონეზე, ასე ვთქვათ, აზრები. ეს არის არაჩვეულებრივი სამყარო, რომელიც იმდენად საინტერესოა, რომ წარმოიდგინეთ, ახლა როცა მე ახალგაზრდა ვიყავი და მოინდომი იურიდიული განათლება მიმეღო, მაშინ მე შერლოკ ჰოლმს მამაიზულა ეს გამეკეთები. მაგრამ მერე როდესაც შევედი იურიდიულ ფაკულტეტზე და გამიმართლა იმით, რომ არაჩვეულებრივი პროფესორი თინათინ წერეთელი, ეს იყო გიორგი წერეთლის და და მიხაკო წერეთლის ძმისწული, სახელოვანი ქართველი მანდილოსანი, აკადემიკოსი და მსოფლიოში ცნობილი მეცნიერი, უცებ ისეთი სამყარო გადაიშალა ჩემს თვალწინ სამართლისა, ისეთი ფერადოვანი, ისეთი მნიშვნელოვანი და ისეთი ამოუწურავი, რომ ჩვენ რა თქმა უნდა დღეს კი არა, საერთოდ მთელი ჩვენი მომავალი ურთიერთობის მანძილზე ვერ ამოვწურავთ ამ თემას, მაგრამ შევეცადოთ ფრაგმენტულად ცოტ-ცოტა შევეპაროთ ამ თემას. Holmes! Holmes!
Holmes! Ისეთი შესავალი იყო. ჩვენ იმ გადაცემისა, რომ ინტრიგა შეიძინა რაღაც, მართლა რა არის სამართალი? ედამცი. ხო, ესე იგი არსებობს ყოფითი სამართალი. არსებობს ზეციური სამართალი. ო, ის არის ბოლო ინსტანცია. აბსოლუტური სამართალი რასაც. ის არის ბოლო ინსტანცია. ის არის რაც არის. არსებობს, ასე ვთქვათ, პროფესიული სამართალი და ასე ვთქვათ, და არსებობს ადამიანის პირადი, თვითონ ყოველთვის მართალია და სხვა ყოველთვის თქვანია. მართლა ძალიან რთული ფენომენია. მე მაქვს ასეთი სურვილი, გავერკვე საქართველოს, აი რო გავანებოთ ყველაფერს თავი, საქართველოს ისტორიას, საქართველოს გაგება, ქართველების გაგება სამართლისა ისტორიულად როგორ შეიძლება ჩამოყალიბდეს, როგორ შეიძლება უბრალო მაყურებელს, ჩვენაირ უბრალო მოკვდავებს ეს თავი რაღაცა ჩვენი ერისა გაგვაგებინოთ რამოდენიმე სიტყვით, რამოდენიმე ფრაზით. შევეცდები თუ გამომივიდა ნახოთ, აბა, იცით რა? დავიწყოთ იმით, რომ რაოდენ დიდარიც არ უნდა იყოს ისტორია, იმას ყოველთვის მოეძებნება ერთი კუნჯული, მაინც სადაც სამართალი მოეძებნის თავის კუთვნილ ადგილს. საქართველოს ისტორია მოგეხსენებათ აღსავსე არის უამრავი გამარჯვებებით, წარმატებებით, მარცხით, დაწებით, ბევრი რამით არის და მე წარმოიდგინეთ, რომ სამართალს გადამწყვეტი როლი აქვს მასში ჩასულებული. და უნდა გითხრათ, რომ თუ რამე გამოიყურება ძალიან მომგებიანად, უწინარეს ყოვლისა ქართული კულტურის ისტორიაში გამოიყურება ქართული სამართლის ძეგლები. მიიშვიათად შემიძლია დავასახელო მსოფლიოში სხვა ისეთი ქვეყანა, ისეთი როგორიცაა საქართველო. რატომ? იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ძეგლები არის, ასე ვთქვათ, სამართლებრივი კულტურის ძეგლები. და ეს არის გვირგვინი, ბოლო, ყველას ვერ ჩამოთვლით, ჩვენ აქ არის ლაპარაკი გიორგი ბრწყინვალის სამართალზე, ბეკა აღვუღოთ. სამართალია სასახლის გარიგებას რო გავიხსენებთ, ბატონო, ნათარგმნი ლიტერატურა არაჩვეულებრივი ეს. არსენ ნიღალთველისა და ეფრემ ცირეს მიერ გაკეთებული. ეხლა რამ განსაზღვრა მისი ღირსება და მისი წარმატება? განსაზღვრა იმან, რომ საქართველო არასდროს ვარს არ ამბობდა უცხოეთის გამოცდილებაზე, თუ კი ეს ღირსი იყო. ქართული სამართალი უწინარეს ყოვლისა ეს არის ბერძნული, ებრაული, სომხური და რა ვიცი რა, ყოველნაირი სამართლის, ადათობრივი სამართლისა და სხვა სამართლებრივი კულტურის გამოვლინებათა და გამოსხივებათა ნაკრები. მაგრამ ის, რაც გააკეთა ვახტანგ მეექვსემ, ეს არის წარმოუდგენელი. მან სწორედ რომ მოუყარა თავი ყოველივე ამას, შემდეგ მას დაუმატა თავისი დაკვირვებები, ყოველივე მიუღებელი ქართული მენტალიტეტისათვის უარყო, ყოველივე მნიშვნელოვანი დაიტოვა, გადაამუშავა ეს თავის შემოქმედებით ქურაში და მოქცა ის არაჩვეულებრივი ძეგლი, რომელსაც ქვიესახელად ვახტანგ მეექვსის სამართალი, რომელიც არის, ვიმეორებ, ყოველგვარი უცხოსი, მაგრამ ამავე დროს ჩვენთვის ძალიან სასურველისა და მნიშვნელოვანის აღება და იმის შევსება მისი პირადი დაკვირვებებითა და მისი გამოკვლევებით. ასეთია. მე მინდა განსაკუთრებული სიყვარულით მოიხსენიო ანტონ ფურცელაძიშვილიშვილი, ბატონი დავით ფურცელაძე, რომელიც ჩემს პროფესორთან, თინათინ წერეთელთან მეგობრობდა, ჩვენთან მუშაობდა. ის ნაწვალები კაცი იყო, გადანასახლები კაცი იყო და როცა დაბრუნდა მერე აკადემიის იურისკონსულტად მუშაობდა და მეგობრობდა შესანიშნავ ქართულ ინტელიგენციასთან და მან ყოველივე ის, რაზედაც მე ახლა მოგახსენეთ, თარგმნა, წარმოიდგინეთ, თქვენ რუსულ ენაზე, არქაულ რუსულ ენაზე თარგმნა არქაული ქართულიდან იმ ეპოქის შესატყვისად, როგორიც იყო იქაური ძეგლები. გიორგი ბრწყინვალის იმ ეპოქის შესაბამისად უნდა თარგმნო და ეს არის, მაგრამ ჯერჯერობით მაინც და მაინც დიდ ინტერეს არიწვევს ჩვენს თანამედროვე ახალგაზრდობაში. ეს არის უკვდავი ძეგლი, მის მიერ შექმნილი. რას ლაპარაკობ? არ ვიციე მის შესახებ. იქნებ უფრო დაწვრილებით აგვიხსენ. იცით რა, უბრალოდ ეს არის თარგმნი, მე ამ შემთხვევაში ვლაპარაკობ თარგმანზე. მაგრამ რაც შეეხება თვითონ ორიგინალურ ტექსტებზე, ну и всё так онда санахавия, именно რომ იქ მთელი რიგი ადგილები არის ციტატების სახით, შეიძლება ამოკრიფოს კაცმა და გამოიყენო. თავი იცით რა არის? თავი არის ის, რომ მე
შევეცადეთ ამჭირდა საბერძნეთში გამომექვეყნები ერთი ნაშრომი ქართული სამართლებრივი კულტურის შესახებ 2001 წელს, როცა ჩავედი სტრასბურგში, მაშინ მომთხოვეს. რა გამოვიდა იცით? შევეცადე ეპოქების მიხედვით შემედარებია და აღმოჩნდა, რომ შესატყვისი ეპოქის ძეგლები საქართველოში ზოგჯერ არათუ ჩამორჩებოდნენ ევროპულ მიღწევებსა და სტანდარტებს, არამედ წინ უსწრებდნენ კიდევაც. ჩვენი უსწრებდა, ეს საოცარი ამბავი. მაგალითად, იმ დროს როგორც საშინელი ცხეულებრივი საშინელები რომ იყო, ამ დროს საქართველოში აუქმებენ საერთოდ სიკვდილის დასჯას მოგზაურობა თავმეფის დროს. ან დავთქვათ, როცა ბრალის საკითხები გამოიკვლია ალექსანდრე ვაჩეიშვილმა, ეს ბელგიასა და საფრანგეთში განსავლული დიდი ქართველი იურისტი და პროფესორი გახდა. მან იცოდა მრავალი ენა: ინგლისური, ფრანგული, გერმანული, იტალიური. მისი მეუღლე მილანის კონსერვატორიაში სწავლობდა და შესანიშნავი პიანისტი იყო სხვათა შორის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც მან შეისწავლა და გამოსცა ქართული სამართლის ნარკვევების სამდომად, სპარსული შეისწავლა საგანგებოდ იმისთვის, რომ ამ საქმეში ყოფილიყო დარწმუნებული, გამოსცა ეს ვაჩეიშვილი. ალექსანდრე ვაჩეიშვილი ცხოვრობდა ვერაზე, დიდებული განათლებული კაცი იყო. უნდა გითხრათ, რომ ამ ნაშრომმა საბოლოოდ დამარცხა მე იმაში, რომ ქართული სამართლებრივი აზროვნება, სამართლებრივი კულტურა ნამდვილად უღირსეულეს ადგილს იკავებს მსოფლიო სამართლებრივი კულტურის ისტორიაში. ძალიან სასიამოვნო ბრალის საკითხია, მაგალითად, იმაზე უფრო ცენტრალური საკითხი, როგორც არის ბრალის საკითხი, ვინ არის ბრალეული და ვინ არ არის ბრალეული, ვის რაში მიუძღვის ბრალი ან მიუძღვის თუ არა საერთოდ. იყო ასეთი კაცი ბერლინის უნივერსიტეტის სისხლის სამართლის კათედრის გამგე, ფრანც ფონ ლისტი, რომელიც იყო არამარტო სისხლის სამართლის სპეციალისტი, არამედ ის იყო ამავე დროს საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი და აქვს გარკვეული ნარკვევები საქართველოსთან მიმართებაში. ის იყო სისხლის სამართლის, საერთაშორისო სამართლის, სისხლის სამართლის პოლიტიკისა და კრიმინოლოგიის სპეციალისტი. და აი ეს კაცი ამბობს, რომ თუ გვინდა ჩვენ ვიცოდეთ, რას წარმოადგენს ესა თუ ის ქვეყნის, ამა თუ იმ ქვეყნის სამართლებრივი კულტურა, ჩვენ ამაზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ იმის და მიხედვით, თუ რამდენად განვითარებულია ბრალის კონცეფტი ამ მოძრაობაშიო და წარმოიდგინეთ, ასეთ პირობებში ქართული მოძრაობა ბრალის შესახებ ერთ-ერთი უაღრესად განვითარებული ნაწილი არის ქართული სამართლებრივი კულტურისა. თვითონ თინათინ წერეთელმა დიდი შეძინა და მისმა მეუღლემ ვლადიმერ მაღაშვილმა. თინათინზე მე მოგახსენეთ, რომ ის იყო გიორგის და და მიხაკოს მისული, ვასილ წერეთელი ცნობილი კაცი იყო, მისი მამა ქართული კონსტიტუციის შემუშავებაში მიიღო მაშინ მონაწილეობა. ეს უაღრესად საინტერესო ინფორმაციებია, რომელიც სამწუხაროდ მასიურად არ არის ცნობილი არამარტო ხალხისთვის, არამედ იმათვის, ვინც ეს უნდა იცოდეს. და ძალიან კარგი ამ თემაზე რო ჩამოვარდა ლაპარაკი, ამ თემაზე რო თქვენ ლაპარაკობთ, ჩვენ სწორედ გვაკლია ჩვენი ისტორიის ცოდნა, არამარტო ისტორიის, არამედ ჩვენი სამართლის ისტორიის ცოდნა და ის ღვაწლი, რომელიც საქართველომ და ქართველებმა შეიტანეს სწორედ სამართლის აი ამ დისციპლინის განვითარებაში საუკუნეების განმავლობაში. ქრისტიანები ვარ ჩვენ და რა კავშირი აქვს? გეკითხებით იმიტომ, რომ თქვენგან მინდა გავიგო ზუსტი პასუხი. ქრისტიანულ სამართალს თუ არსებობს ასეთი, როგორ არ არსებობს, მაგრამ არსებობს, ქართულ სამართალს თუ არის რამე განსხვავება და როგორ არიან ერთმანეთში გადაჭრილი, მე ვიცი რომ ერთმანეთში არიან განუყოფლად, ასე ვთქვათ, გადაჭრილები, ეს სწორს ამბობ? აბსოლუტურად, ძალიან კვალიფიციურად დასმული კითხვა და მეშინია თქვენ შეფარვით ხوار ეწევით სამართლებრივი საკითხების საგანგებოდ შესავლას. არა, იცით რა არის, როდესაც ფილმს იღებ, გინდა არ გინდა, ამას ადამიანის ქცევა რამდენად სამართლიანია ამა თუ იმ პერსონაჟის. დადებითი იქნება, უარყოფითი იქნება, საინტერესო სასაცილო არის თუ დაუშვათ ტრაგიკული, ყოველთვის უნდა შეხედო შენ პერსონაჟს, რომელიც ჯერ არ გადაგიღია, ან რო აპირებ სახეობთან ერთად მუშაობას ამ სახეზე, რამდენად შიგნიდან არის მართალი ის ადამიანი, რამდენად
სწორად იქცევა სწორედ სამართლებრივი კუთხით. ჩვენი პროფესიის შემადგენელი ნაწილი არის სამართალი. ისიც რა საინტერესო რამ ძანეთ ახლა თქვენა. სამართლის შესწავლა ბევრნაირად შეიძლება და ერთ-ერთი გზა მისი არის სტრუქტურალისტური მეთოდი. ეს იმისი სტრუქტურის მიხედვით შესწავლა. იო, შეიძლება შეისწავლო რაიმე დანიშნულების მიხედვით. შეიძლება შეისწავლო მისი წარსულის მიხედვით, შეიძლება კომპარატივისტულად შეისწავლო სხვა მოვლენებთან მიმართებაში. კომპარატივისტული რა არის მაგრამ? შეში, კომპარატივისტული გულისხმობს შედარებითი მეთოდით. აა, შედარებითი. Ну, ბევრნაირად შეიძლება ისტორიულ შედარებითი მეთოდით შეიძლება სხვა. და ახლა შეგეძლოთ რა საინტერესო ამბავია. სამართალს საკუთარი სუბსტანცია არ გააჩნია. თქვენ ხომ გითხეთ მე რა არის სამართალი? სამართალზე ლაპარაკი შეიძლება დაიწყოთ იმიდან რა არ არის სამართალი და მე მეუბრუნდები რა საინტერესო ამაზე არ მეფიქრე. ესე იგი თავის სამართალს საკუთარი სუბსტანცია არ გააჩნია. აი როგორც ჯორი. ჯორი სხვა გააჩნია საკუთარი მისი ჯიში, ცალკე ჯიში, ჯოში, ჯორის არის ვირისა და ცხენის ნაჯვარია რა. ეგრე არ არის ვაი დიოსტე. ისევე არის ამბობენ ამის შესახებ მაგალითად ჯიქსე. რომ თითქოს ორი სხვადასხვა ცხოველის ნაჯვარი იყოს. როცა რუსთველი ამბობს, რომ უწყალობითა ჯიქია, ის იმიტომაა ესე დაუნდობელი თურმე, რომ რაღაცა ესეთია და სამართალიც ძალიან რთული მოვლენა იმიტომ არის, რომ იგი არის ნაჯვარი რამდენიმე ელემენტის, რამდენიმე სტრუქტურული ელემენტის. ეხლა მივახლოვდები იმას, რა თქვენ გაინტერესებდათ. ერთ-ერთი მათგანი არის ზნეობა, მათ შორის რელიგიური მორალი. ხო. 10 მცნებიდან მოდის. ხო. იწება იმით ყველაფერი. ის გეუბნება რომ ასე მოიქციან, ასე არ მოიქციან. ეს არის მის ესე იგი სხვა ენებში მაგალითად მცნება განიმარტება როგორც მოთხოვნა, მაგალითად ინგლისურში ამას გვია commandment. ბრძანებას რომ ასე იმოქმედო და არა სხვანაირად, არა საპავეც რუსულად თქვა, ხო საპავე. ო, რაღაცა ბრძანებლობითია. ხო, იცით რა საინტერესოა სამართალში როგორ არის, იცით? ერთი არის ის ძალა კონსერვატული ელემენტი, რომელიც გეკაჩება უკან და გეუბნება იყავე ერთგული 10 მცნებისა და მორალისა და ეს მორალი უწინარეს ყოველზე რა თქმა უნდა არის ქრისტიანული მორალი ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში. მაგრამ განამარტო ჩვენთვის. მაგალითად ცივილიზებული ერების სამართალი, როცა გამოდიოდა სახელმძღვანელოს სახით ან რაიმე სხვა ნაწარმოების სახით, იწოდებოდა მაგალითად международное право ქრისტიანских государств. ეგულისხმებოდა ცივილიზებული ერები. აი მაგალითად მარტენსი, ჩვენ ხომ სალანძღავ სიტყვად გავიხადეთ, მას შემდეგ რაც მდრობდა ჩვენ მარტენსი ერთ-ერთი ქვეყნის წარმომადგენელი, მაგრამ ისეთ პარტიის წევრი, რომელიც ასე ვთქვათ, ძალიან ცუდ თანამშრომლობას ეწეოდა საქართველოსი დაბუდებულ ძალებთან. მაგრამ მარტენსი არის უზარმაზარი სახელი, ეს არის ესტონური წარმოშობის რუსი მეცნიერი, ასე ითვლება ესტონური წარმოშობის და მისი ციგნი ასე იყო დასათაურებული. ქრისტიანული ქვეყნების საერთაშორისო სამართალი გულისხმობდა ცივილიზებული ერებსა. ესე იგი ერთი ელემენტი სამართლის არის რა? ეს არის მორალი, რომელიც წარმოსდგება რა თქმა უნდა ძველი დროიდან და განსაკუთრებით ღრმათა აღგადმული აგრძალვების ქრისტიან. ეს არის მოთხოვნები და აგრძალვები. ზოგჯერ აგრძალვა, ზოგჯერ მოთხოვნა. თავი არის რომ ის არის ნორმატიული, ის გეუბნება რომ უნდას მიერი. ეს არის უნდას მიერი. ეს შეიძლება ასე უნდა მოიქცე. შეიძლება უნდა იყოს ერთგული და უნდა იყოს ასე ვთქვა. მეორე ელემენტი რომელიც არის წინ მსრები, ეს არის პოლიტიკური ელემენტი, ანუ მიზანშეწონილების ელემენტი. ხომ არ შეიძლება მთელი ცხოვრების მანძილზე ჩვენ ვიყოთ ერთგული მოთხოვნისა რომ არ კაცი არ კლა არ იმრუშო არ იპარო ასე მაგრამ ამავე დროს ცხოვრება ახალ ამოცანებს სახავს და იმ ახალი ამოცანების სამსახური იწოდება პოლიტიკად. პოლიტიკა წინ მსრებია. პოლიტიკა ის კონსერვატული ის უნდას მიერი კი არა იმდენად, რამდენადაც მინდას მიერი, ჭირდებას მიერია. მე მჭირდება ეს და ამიტომ ესე იგი უკვე ორი ელემენტი გვაქვს. ერთი კონსერვატული, მეორე ავანგარდული. წინ მსრები. ავანგარდული არის, როცა მინდა. როცა მინდა, რა თქმა უნდა, მჭირდება ეს. მაგალითად, იყო დრო, როცა არ არსებობდა კონსტიტუცია, მაგრამ აღმოჩნდა, რომ თურმე კონსტიტუციური დემოკრატია აუცილებელია და შეიქმნა კონსტიტუცია. იყო დრო, როცა არ არსებობდა მაგალითად ომბუდსმენის ინსტიტუტი. მაგრამ აი შვედებმა 1909 წელს პირველებმა შექმნეს ეს ინსტიტუტი. რაღაცით გაამდიდრეს.
არ არსებობდა მაგალითად საზღვაო ისა კოსმოსური სამართალი რა, მაგრამ წარმოიშვა კოსმოსური სამართალი. თუ არ გაფრინდებოდა კაცი კოსმოსში, მანამდე მისი მოწესრიგების საკითხი ხარ დაიბადებოდა. არ დაიბადებოდა. თუ ატომი არ აღმოჩნდებოდა, ატომური სამართალი ხარ წარმოიშვებოდა რა. ატომური ენერგიის წარმოება გამოყენების სფერო უნდა მოწესრიგებულიყო. ის უნდა მოეწესრიგებია სამართალს. რა ხარ უნდა მოეწესრიგებია? ესე იგი შეიქმნა კიდევ 12 დღეში უკვე შეიქმნა ატომის აღმოჩენის დღიდან ატომური სამართალი. ანუ 12 დღეში ის წესები, რომელსაც უნდა დაქვემდებარებოდა მისი გამოყენება. ესე იგი როგორც კი აღმოჩნდა 12 დღეში უკვე საჭირო გახდა ფიქრი იმაზე, რომ რახან არსებობს ასეთი ენერგია, ასეთი საოცარი ენერგია, რომელმაც შეიძლება დაამხოს კაცობრიობა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ასეთი დიდი ენერგია. საჭიროა ვიცოდეთ როგორ მოუვაროთ მას, როგორ გავუწყვეთ, როგორ ვაწარმოოთ და მე როგორ გავაკონტროლოთ. არა, არა, ვინ უნდა გააკეთოს ეს სამართალმა უნდა ქნას. სხვა ყველანი ვერ იზა. წარმოიშვა პირველი წესები. მე უკვე წარმოიშვა მთელი სამართალი. ამერიკას აქვს კანონი, ვთქვათ, ატომური კანონი აქვს, საფრანგეთს აქვს, გერმანიას წინა შვეიცარიას წარმოგიდგენია, შვეიცარიას აქვს ატომური კანონი და ზოგი მეკითხება რომ როცა სტატიას წერდიან ციკლოპედიაში, მაშინ მკითხეს ჩვენ ქართულ ენციკლოპედიაში ატომური სამართლის თაობაზე. შვეიცარიას რა თუნდაც ჩვენთან ხომ ზოგჯერ ატომური სამართალი უკავშირდება წარმოდგენით ატომური ენერგიის გამოყენებას ბომბის სახით. ხო, ატომური ენერგია მაგალითად ის რენტგენს რო გიკეთებენ, ისიც ატომური ენერგია. ამგაგებით, ამგაგებით რა თქმა უნდა, იმ უმცირეს ნაწილაკებზეა ლაბარაკი იქა და ისეთ რაღაცებზე, რომელიც მაგალითად, როდესაც შვეიცარელები იყენებენ ენერგიას, ვთქვათ, ქურქების წარმოებაში, ჩვენ ხომ ამის წარმოდგენა არ გვაქვს რა. ამიტომ შვეიცარიას აქვს კანონი, ატომური კანონი. ამიგენ და ასე შემდეგ და ასე ვითარდება სამართალი. ახალ-ახალი ამოცანებისა და გამოწვევების კვალობაზე საჭირო ხდება შემუშავდეს ამ. ეხლა შეგეძლოთ. ერთი სხივ არის რაღაცა, რომელიც გვეზიდება უკან და გვეუბნება, რომ იყავი ერთგული აი ამ მათი მცნებისა და ამ რელიგიური მოძრების. მეორე გვეუბნება, მაგრამ ნუ გაჩერდები ერთ ადგილას, ნუ გაიყინები. იმოძრავე წინ, რომ ცხოვრება გახადო უფრო მოწესრიგებული. მაგრამ არ დაარღვიო ძველი? არა, ამავე მაშინ ახლა შეგეძლოთ რა არის. ისე უნდა ქნა, რომ უნდა შეხამებული იყოს ეს ორი ელემენტი. ვინ უნდა შეახამოს ეს? ამის შემხამებელი ვინ არის? ამიტომ მესამე ელემენტი სამართლისა არის ლოგიკა. ასე წარმოიშვა, ასე ვთქვათ, სამართლის ახალი სხეული, ახალი ნივთიერება, რომელიც არის სამი ნივთიერების შეჯვარების შედეგი. ეს არის ამალგამა, ეს არის შენადნობი სამი ძირითადი ელემენტისა. ერთი არის მორალი, მეორეა პოლიტიკა, ანუ მიზანშეწონილობა, ამგაგებით, ხმის მიცემა კი არ არჩევნებია. ამგაგებით, მესამე არის ლოგიკა, რომელმაც უნდა დაადგინოს დოზები. თუ როდის რა დოზით უნდა იყოს მორალი და პოლიტიკა ერთმანეთში შერწყმული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან საინტერესო, ძალიან რთულია. ძალიან რთულია და მაგის გაკეთება საჭიროებს მათემატიკის გამოყენებას და მათემატიკის გამოყენება გულისხმობს ალგორითმების აგებას. საგანგებოდ ყოველ ცალკეულ შემთხვევაში. თორე ჩვენთან როგორ არის, იცით, ჯერჯერობით ისეთ დონეზე ვართ, რომ დაჯდება სამი კაცი საკანონმდებლო ორგანოში და რა ვქნათ ახლა ქურდობისთვის 2-დან 7 წელი დავადგინოთ თუ 3-დან 8 წელი, ასე როგორ შეიძლება. ეს ძალიან სერიოზული ამბავია, რომელსაც ჭირდება მათემატიკური გათვლება. მეგობრებო, მე რო დავიწყო ჩამოთვლა იმ რეგალიებისა, რომელიც ბატონ მინდიას, უფრო სწორედ იმ დამსახურებისა, რომელიც ბატონ მინდიას აქვს სამართლისა და კერძოდ ქართული სამართლის წინაშე მის მიმართ, ალბათ ერთ საათი ვერ გამაჩერებთ. და მე გეტყვით, რომ საქართველოს დღევანდელი კონსტიტუცია არის ამ ადამიანის მიერ შემუშავებული და თუ არ ერთ-ერთი ბევრი არის, ერთ-ერთი რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, თუ არა მთავარი და თუ დღეს არის შედარებით სტაბილურობა მაინც და ჩვენი ქვეყანა დგას ფეხზე, ასე თუ ისე და არ წაიქცა, ეს არის ბატონი მინდიას დამსახურება. ბატონი მინდიას აქ მოვლილი მთელი მსოფლიო როგორც პროფესიონალს. დიდი ღვაწლი აქვს საერთოდ სამართლის მიმართ და საერთოდ ძალიან საამაყო პიროვნება, მაგრამ მან ამიგრძალა ამ თემაზე ლაპარაკი, მაგრამ მაინც ვერ ვითვენ და ვამბობ.
მე მაინტერესებს კითხო ბატონ მინდიას, როცა იყო ის ისეთ ქვეყნებში, როგორც დავუშვათ ამერიკის შეერთებული შტატები, წლების განმავლობაში მუშაობდა, ჰიუსტონში მუშაობდით და სხვადასხვა ქალაქებში. თუ იყო იქ რამე, მე ისევ ჩემ ქვეყანას უბრუნდები. ქართული სამართალი, ქართული სამართლებრივი აზროვნება, ამერიკული სამართლებრივი აზროვნება თუ არსებობს ასეთი, კონკრეტული და გამოყოფილი, ევროპული სამართლებრივი, აი რაც არაჩვეულებრივი, არაჩვეულებრივი მასალა მომეცით ახლა მომაწოდეთ იმისთვის, რომ მე ასე ვთქვათ აქ საინტერესო აზრები მოვიკრიბო, იმიტომ რომ მე თვითონაც ამაზე არ დამჭირები, არასდროს ლაპარაკი და შევკრიბავ. ძალიან საინტერესო კითხვა გამოდგა ჩემთვის ეს და რატომ. რა თქმა უნდა, ამერიკული სამართალი არსებობს. წინათ იხმარებოდა ასეთი გამოთქმა ინგლისურ ამერიკული სამართალი. დღეს ამის ლაპარაკი აღარ შეიძლება, იმიტომ რომ ამერიკული შეიძლება ითქვას, რომ გამოიყო და იგი გახდა ერთგვარ რა ავტონომიური მოცემულობა. რატომ იცით? იმიტომ რომ ამერიკელები მივიდნენ იმ დასკვნამდე, ქართველების არ იყოს, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ჩაიკეტო მარტო საერთო სამართლის, ანუ პრეცედენტული სამართლის ფარგლებში და მოახდინეს რეფორმა, რომლის შედეგადაც მოიწვიეს, კი არ მოიწვიეს, იყო უკვე ამერიკაში გაქცეული ჰიტლერიდან ვინმე გერხარდ მიულერი და კოდექსები ხო არ არსებობს ინგლისში, ამდენი ხანი არსებობს ინგლისში, კოდექსები არ არის. არ არის? კოდექსი არ არსებობს ინგლისში საერთოდ, მაგრამ ამერიკამ გააკეთა. ამიტომ ის ამერიკული სამართალი უკვე არის ერთგვარი ნაზავი ევროპული და ინგლისური სამართლისა. რასაც ეს იყო ძალიან დიდი ნახტომი გაკეთებული და მე ასეთ გამოთქმას, როგორც არის ინგლისურ ამერიკული სამართალი, აღარ ხმარობ, იმიტომ რომ აღარ არის ამერიკული სამართალი ის, რასაც ერქვა ინგლისური. ამას გარდა იგი საზრდოობდა ისეთი წყაროებით, რომელიც მაგალითად რომის სამართლით არის ის დასაზრდოები, არის ინგლისური პოლიტიკური ფილოსოფიითა და ასე შემდეგ და შემდეგ და მერე ყავდა თავისი მამები დამფუძნებლები და ეს არის ქვეყანა, რომელმაც პირველი კონსტიტუცია შემუშავა. ცდები სხვაგანაც იყო, პოლონეთშიც იყო მაგალითად და სხვა, მაგრამ ფაქტია, რომ პირველი კონსტიტუცია და კონსტიტუციური დემოკრატია, როგორც ასეთ, ჩამოყალიბდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ასე გვიან? გვიან, რა თქმა უნდა. 200 წლის წინ. აბარ 220 წლი ხო, 250 დია. მაგრამ რომაული სამართალი არ იცნობდა კონსტიტუციას? რომაული სამართალი კონსტიტუციურ აზროვნებას არ იცნობდა. კონსტიტუცია ეს არის მხოლოდ გვიან წარმოშობილი აზროვნება, ეს როგორც იერარქია კანონების ასეთი, ასეთი არ არის, ის უცხოანაირი სამართალი. რომის სამართლიდან აღებული აქვს ამერიკა სულ სხვა რამე და თვითონ ევროპა სულ სხვა რამე. ევროპამ ძირითადად რომის სამართლიდან აიღო სამოქალაქო უფლებები და სამოქალაქო სამართლები. ამიტომ ინგლისურად მაგალითად კონტინენტურ სამართალს, რომელიც გულისხმობს საკანონმდებლო ბაზას ძირითადად სამართლის წყაროდ, ევროპელისთვის სამართალი იბადება პარლამენტში. მაგრამ ინგლისელისთვის, რომელიც კონტინენტურ სამართალს არ განეკუთვნება, სამართალი იბადება სასამართლოში. სასამართლო არის მისი სამშობიარო. ამერიკაში? ხო და აი ამერიკაში ისევე იყო როგორც ინგლისში, მაგრამ აი ახლა ამ ბოლო დროს მოინდომეს, რომ მოახდინონ ერთგვარი გაზავება მისი და გააკეთეს კოდექსი. ჩვენთან როგორი იყო? საქართველოში ძალიან საინტერესო, საქართველოში თვითონ სიტყვები გვარნახობს როგორი იყო. როგორც კი გავიხსენებთ, რომ საქართველოში არსებობს ისეთი სიტყვები, როგორიცაა განაჩენი და განჩინება, გასაგები გახდება, რომ სამართალი იბადებოდა სასამართლოში. ა განაჩენი, ანუ განაჩენი გამოჩინება რაღაცის? არა, არა, გაჩენასთან. გაჩენა, ხო. ეს გაჩენა ხდებოდა იქ, რატომ იცით? იმიტომ რომ ქართული აზროვნების მიხედვით სამართალი მარტო ის კი არა, რაც ქაღალდზე წერიან, ეტრატზე წერიან, იმიტომ რომ ის უძრაობაშია, ის დინამიკაში არ არის, ის არის სტატიკაში მყოფი. აი ის ამოქმედდება სასამართლოში. და როგორც კი მოხდება მისი გამოყენება, აქ ხდება სამართლის დაბადება როგორც ცოცხალი არსების. არა, საინტერესოა. გამახსენდა ეხლა, მაგრამ იმ ამერიკას უნდა მავიწყებთ, იმიტომ ძალიან საინტერესო რამ მოხდა. ამერიკის შეერთებულ შტატებს ერთი რამ შეუვია, რომ შენ გასავლის კუღასაც ვთქვათ მოგიწოდებს, ასე ვთქვათ, არის ერთ ამბავში, მაგრამ ზოგჯერ თვითონ სხვაზე მეტად არის ჩამორჩენილი. მაგალითად, ქართული სამართალი მთელ რიგ საკითხებში უსწრებდა კიდევაც ამერიკის შეერთებულ შტატებს. მაგალითად,
ქალის გამოყენება სასამართლოში, როგორც შესანიშნავი მსაჯულისა, ამერიკამ დაიწყო ძალიან გვიან. საქართველოში ეს იყო განვლილი ეტაპი, თვითონ ჩვენთან, საბჭოთა საქართველოშიც კი, მე აღარ ვლაპარაკობ მანამდელზე. მანამდე. ესე იგი, ქართველი ქალის გამოყენება მოხდა გაცილებით უფრო ადრე, როგორც მოსამართლისა, ვიდრე ამერიკაში. როდის ხო, ხო, ხო. ამერიკაში მოხდა, რომ მე ჩემი მეგობარი იყო ის ქალი, რომელიც გახდა პირველი მოსამართლე, ეს იყო სანდრა ოკონორი. სანდრა გახდა მოსამართლე, როგორ იცით, ეს არაჩვეულებრივი მოსამართლე იყო. საერთოდ ძალიან დიდი დავა იმაზე, რა ჭირდება ყველაზე მეტად მოსამართლეს. რათვისება, პატიოსნება, ობიექტურობა, მიუკერძოებლობა, ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე. ყველაფერი ჭირდება, ცოდნა, განათლება, რა ჭირდება, მოთმინება, ის რა ქვიანა, ის რომ არ გემჩნეოდეს, რას ფიქრობ. ახლა თემიდას რო ახვეული აქვს, თვალები ზოგს გონია, იმიტომ აქვს ახვეული, რომ მიუკერძოებლობის ნიშანია. არა, იმას იმიტომ აქვს ახვეული, რომ არ უნდა ეტყობოდეს იმას წინასწარ, რას ფიქრობ. სიმპათიები რაღაცის მიმართ. სიმპათია და ანტიპათია არ უნდა ეტყობოდეს. და აი ესეთი ამბავია. ახლა რა მოხდა, იცით? ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთმა პატარა შემთხვევამ ქალი გახადა მოსამართლე. სანდრა ოკონორსმა განიხილა საქმე, რომელსაც ვერ წყვეტდნენ. ცოლი და ქმარი, რომლებიც უშვილონი იყვნენ, ვერ იყოფენ ქონებას. როდესაც გაყრის პროცესი დადგა, გადაწყვიტეს, რომ უნდა გაიყარონ უშვილო ოჯახია, მაგრამ ძაღლები ყავთ, 60 ძაღლი ყავთ და ეს 60 ძაღლი ვერაფრით ვერ გაიყვეს. უпростоრად თვითონ კი გაიყოფდნენ ალბათ, მაგრამ სასამართლომ ვერ გაყო. ზოგი თეთრია, ზოგი შავია, ზოგი ბებერია, ზოგი ახალგაზრდა, ზოგი ყებს, ზოგი იღრინება, ზოგი წკმოტუნებს, ზოგი ხმოვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არა? მაგრამ ისინი ყველანი იყო ერთნაირად ძვირფასი მათთვის. ვერ გაიყვეს, იმიტომ რომ უკვე ჯიბრზე მოქმედებდნენ და ასე თქვა ვერ იყოფდნენ. აი მოხდა ისე, რომ ეს საქმე აღმოჩნდა სანდრა კონორსთან და ნახევარ საათში დაამთავრა ეს საქმე. დაამთავრა ისე, რომ გამოიყენა ქართული წესი გაყოფის. ეს არის ძალიან საინტერესო. ესე იმან ხვარიცოდა, მაგრამ მიაგნო რაღაცას ისეც, ინტუიცი საქართველოში, ინტუიციით ხო რა თქმა უნდა. საქართველოში გამოიყენებოდა და პირველად მე ვარ მადლობელი დიდად ბატონი ალეხო უნიშვილისა, რომელმაც გამახსენა, რომ რატომ ხარ ასეთ გახარებული სანდრა კონორსი წარმატებით, ეს ხომ ძმები რო იყრებოდნენ ჩვენთან, მაგალითად ხშირად გამოიყენებოდა ქართულ სამართალშიო და გამახსენდა, მე არ მქონდა მიქცეული ყურადღება ამას. კერძოდ როგორი ეს წესი? ეს წესი ორ რამეს აკეთებს. ჯერ ერთი იგი ადასტურებს იმას, რომ მოსამართლისთვის არაფერი ისეთი ღირებული და ფასეული არ არის, როგორც სიბრძნე. არც ერთი სხვა თვისება და მახასიათებელი ისეთი მნიშვნელოვანი არ არის, როგორც სიბრძნე. სიბრძნე არაა ცოდნასთან დაკავშირებული, სიბრძნე არაა დაკავშირებული განათლებასთან, სიბრძნე არ არის დაკავშირებული განათლების დიპლომთან. იურიდიული ფაკულტეტი შეიძლება არ კონდეს დამთავრებული, მაგრამ იყო ბრძენი. ჩემ სოფელში არის გლეხები, რომლებიც გაცილებით უფრო ბრძენი არიან, ვიდრე ზოგიერთ სხვა მოსამართლე. რომელთა სახელები თქვენ იხილეთ კიდევაც ამას. არაჩვეულებრივი ბრძენი ხალხი არიან, ისე რომ არავითარი ის არა. სიბრძნე ისეთი მადლია, რომელიც დიდან მოედინება, ღვთისმიერია იგი. ღვთიური წარმოშობის არის და პირდაპირ იღურება თავსა და გულში. სიბრძნე. ეს თუ გაქვს, შენ არასდროს არ დაიკარგებ. სოლომონ ბრძენს იურიდიული განათლება ჰქონდა, მაგრამ რა გადაწყვეტილებებს იღებდა? გახსოვთ არა? ბევრი სხვა მაგალითი შეიძლება, მოლა ნასრედინი მაგალითად. განათლება არ ჰქონდა, მაგრამ რა საოცარ გადაწყვეტილებებს იღებდა? სანჩო ბანსამ, როცა ის გუბერნატორი იყო და თან მოსამართლე, რა არაჩვეულებრივი გადაწყვეტილება მიიღო თუ გახსოვთ? არაჩვეულებრივი არა? კუნძულზე, კუნძულის გუბერნატორი. კუნძულის გუბერნატორი. მოხდა ისე, რომ ოკონორსმა გადაწყვიტა ეს საქმე ძალიან მარტივად ქართული წესის გამოყენებით. აი როცა თქვენ მკითხეთ, შეიძლება თუ არა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ქართული ფენომენი სამართლებრივი აზროვნებისა არის თუ არა რაიმე ასე ვთქვათ გავლენის თემა. შეიძლება პირდაპირ გავლენა არ მოახდინა, მაგრამ მან იჩინა თავი ახალგაზრდა ერში, რომელსაც ამერიკა ქვია. ერთზოთ როგორ? ოკონორსი ძალიან ადვილად მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ვერც ერთი მოსამართლე ვერ გაყოფთ ამ ძაღლებს თანაბრად. არ და ორივეს თანაბარი რაოდენობა ეკუთვნოდა 30 ძაღლს.
რატომ ვერ იზამდა? იმიტომ ისინი არ იცნობდნენ ამ ძაღლის თვისებებს. იმისთვის რომ ეს გაგეკეთებია, შენ უნდა ქოდნოდა ზედმიწევნით, ქოდნოდა რა თვისებებით არიან აღჭურვილი და შემკული ეს ძაღლები, ან პირიქით, რა ნაკლი გააჩნიათ. ამიტომ მან გამოიყენა ასეთი ხერხი, რომელიც ქართული ხერხია. მეერავარ დარწმუნებული, ეს მარტო ქართულია, შეიძლება საერთოდ ჩვენს რეგიონში აღმოსავლურ სიბრძნე მოგეხსენებათ, დიდია და ღრმა ძალიან. სხვებსაც ჰქონდათ, მაგრამ მე ვიცი დანამდვილებით, რომ ეს იყო საქართველოში გამოყენებული. მან ასეთი პროცედურა ჩაატარა. მან შესთავაზა მათ, რომ ერთს გაეყო ეს ძაღლები და მეორეს გაეკეთებინა არჩევანი უკვე გაყოფილი ძაღლებისა. როდესაც გაყოფის წილი ყარეს, არა, აღმოჩნდა, რომ გაყოფის პირველი ესა იგი ერგო ქალს. ამ ქალმა რო დაიწყო გაყოფა, დაიწყო კარგი ძაღლების თავისკენ, ასე ვთქვათ, გადათვლა და გადაკაჭვა. მაგრამ უცებ მიხვდა, რომ მართალია, მაგრამ არჩევანი ხო მისია რა, და თუ მარტო კარგებს დაეჯგუფებს ერთ მხარეზე, ამ კარგებს აიყვანს მასთან სუდგომარეობაში მყოფი ქვარი, ქვარყოფილი თუ შეიძლება ასე ითქვას, და ისააგებს. ამიტომ მან ზედმიწევნით ზუსტად გათვალა აფთიაქის სასორზე ის ღირსებები და ნაკლოვანებები, რომელიც მათ თანაბარს გახდიდა. ესე იგი, ოკონორსმა მიაგნო ისეთ საშუალებას, რომელსაც იურიდიული განათლება კი არ ჭირდება, არამედ ჭირდება სიბრძნე. მან მიაგნო იმ გადაწყვეტილებას, რომ მოსამართლე ამას ვერ იზამს, ამიტომ შენ ეს უნდა მიანდო თვითონ მათ, მაგრამ როგორ უნდა აიძულო და აიძულა და გააკეთებია. ამან გახო, ქმარმა აირჩია, დამთავრდა ეს საქმე და ოკონორსი აირჩიეს უზენაეს სასამართლოს. პრობლემად და ბრძნულად ურთულესი გადაწყვეტილება მიიღო, უბრალო რომელსაც ხვები ვერ წვეთდა. ეს მართლა სიბრძნეა, ეს რა თქმა უნდა, ამას არ შეიძლება. ასეთი სიბრძნის მაგალითი ბევრი, მე სულ ვოცნებობდი იმას, რომ მე თვითონ დარჩენილიყავი რაღაცნაირად ჩემს საკუთარ ისტორიაში, როგორც სიბრძნის გამომყენებელი მოსამართლე და არა 800 ადამიანის საქმეების შემსავლელი და მე ახლა აღარ მოგაწვენ თავს, მაგრამ სხვა დროს შეიძლება გიამბოთ, როგორ მივაგენის შემთხვევით აღმოჩნდა ასეთი საქმე ჩემს ხელში. და მეც შევძელი რაღაც ასეთ, მაგრამ რა თქმა უნდა ისეთი არა. მე სხვა მაგალითიც გამახსენდა, როცა სიბრძნის მიერი იყო გადაწყვეტილება. მაგალითად მოკრინსკი იყო ასეთ დიდი რუსი მეცნიერი, რუსებს ძალიან განვითარებული ჰქონდათ მეცნიერება. რუსული მეცნიერება და რუსული პრაქტიკა რევოლუციამდელ რუსეთში ელაპარაკა. საბჭოთა სამართალი არ ვარგოდა არაფრად. იმიტომ მარქსიზმმა და ლენინიზმმა ეს გაათახსირა საერთოდ. და აქცია რაღაც სისულელე. პრიმიტიული. არ შეიძლება ახლა, როდესაც შენ იტყვი, რომ მართლობის ყველაზე კარგი ფორმა არის დიქტატურა, მითუმეტეს შივრებისა და გაღატაკებულების დიქტატურა. ეს გათავებულია იქ. იქ ყველაფერი გათავებულია. დამთავრდა იქ სამართალზე ლაპარაკობა და დამთავრდა. ამიტომ იქ მე სერიოზულად არ ვლაპარაკობ, მიუხედავად იმისა, რომ შემორჩენილი იყო არაჩვეულებრივი იურისტები, რომლებიც ცდილობდნენ, რომ ინერციით ძველი, ძველი. მაგრამ რევოლუციამდელი იურისტები იყვნენ ძალიან ძლიერები, ძალიან ძლიერები. აი კონი მაგალითად, კონი ალექსანდრე ფიოდოროვიჩი კონი, არაჩვეულებრივი რა, კარგია რომ გამახსენეთ, მაგრამ მერე ადვოკატები რო იყვნენ, სპასოვიჩი, პლევაკო, კარაჩევსკი, ალექსანდროვი, ესენი არაჩვეულებრივები იყვნენ. მე გამახსენდა ახლა მოკრინსკი რატომ. მოკრინსკის წინაშე დაისვა ასეთი დილემა. სამართალში განვითარებულ ქვეყნებში არსებობს ასეთი წესი. შენ შეგიძლია უკუძალა მისე კანონს, რომელიც არის უფრო მობიერი, თუ ახალი კანონი გამოვიდა, მაგრამ თუ ახალი კანონი არის უფრო მკაცრი, მისი გამოყენება უკუძალით არ შეიძლება. საინტერესოა ეს პირველად მესმის. კი, როგორ არის, იცით, ჩვეულებრივად ის კანონი უნდა გამოიყენო, რომელიც მოქმედებდა შენი ქცევის ჩადენის მომენტში. მაგალითად, დანაშაული თუ ჩავიდინე დღეს, ეხლა რა კანონიც არის ძალაში, ის უნდა იყოს. მაგრამ მე ეკეთება გამონაკლისი. ეს გამონაკლისი არის რა? გამონაკლისი არის ის, რომ თუ უფრო მობიერი კანონი გამოვიდა, მაშინ შენ კი არ შეგიძლია, შენ ვალდებული ხარ გამოიყენო უფრო მობიერი კანონი. სასარგებლოდ, სასარგებლოდ. დიახ, რატო? იმიტომ რომ ლოგიკა არის ძალიან მარტივი. თუ კი კანონი შეიცვალა და იგი უფრო მობიერი გახდა,
Маша садаме агар моитхов схореба асет симкацрес да. Ту ар моитхов сахла шен мундирис гирсебистус хор дашживинмес. Хо. Асети витарева. Логикурия. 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 Маграм имиствисо гайго ромели канония упром кацри да упром мобиери. Амиствис уна шиадаро эс канонеби. Ранаят уна шиадаро. Да я вигот асети магалити. Вот небесмери кцевисатвис, რომელიმე кцевисатвис, вот курдобисатвис, სიტყვაზე ვამბობ. Yeah. Иго გათვალისწინებული 4-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთა, მაგრამ ახალმა კანონმა შემოიღო 2-დან 8 წლამდე. ეხლა ის მევა კითხვა, რომელი უფრო მობიერი ამ ორ კანონს შორის. Თუ შენ მათემატიკურად მიუდგები ამ საკითხს, ვერ მიიღებ გადაწყვეტილებას, რატომ? მართალია 4 არის უფრო მეტი ვიდრე 2, მაგრამ სამაგიეროდ 6 არის ნაკლები ვიდრე 8. ხო. რანაირად უნდა გადაწყვიტო, ესე იგი 2 იქით ემატება ზემოთ, 2 ქვემოთ აკლდება. ხო. ესე იგი ძალიან ძნელია მიიღო გადაწყვეტილება. აი მაშინ მოგრენსკი მარაჩვეულებრივი გადაწყვეტილება მიიღო, რომელიც მეც მიმაჩნია, რომ დღესაც კი არის ყველაზე სწორი გადაწყვეტილება. მან თქვა, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვარ უნდა ვთქვა კანონებს შორის არჩევანის გაკეთებაზე. ჯერ განვიხილოთ საქმე, დავანებოთ, თავი ვითომ არ ვიცით რომელი კანონია ძალაში. თუ აღმოჩნდება, რომ უფრო მკაცრი, უფრო ძიმე დანაშაულია ჩადენილი, ასე იგი უფრო მკაცრი კანონი უნდა გამოიყენო რა. ასეთ შემთხვევაში გამოიყენებ 4-დან 6-ამდე, იმიტომ რომ 6 უფრო ნაკლებია ვიდრე 8. თუ აღმოჩნდება, რომ ისა მაქს, უკვე მსუბუქი დანაშაული ჩადენილი, მაშინ 2 ხომ ნაკლებია ვიდრე 4-ზე. მაშინ 2 გამო იმას გამოიყენებ 2-დან 8-მდე. მაგრამ თუ საშუალო სიმძიმის არის, კიდე ერთი გამოგიყენებია და კიდე მეორე. რა არის ეს? ეს იურიდიული ცოდნის გამოვლინებაა? არამც და არამც. ეს გახლავთ სიბრძნის გამოვლინება. ეს არის ჭკვიანური აზროვნების გამოვლინება. არსიდან გამომდინარე, სულიერი არსიდან გამომდინარე იმ სიტუაციის, იმ ჩადენილი დანაშაულის. დიახ. სწორი გაგება არის, რა უფრო შენი სიბრძნე გეხმარება შენ სწორად შეაფასო ის დანაშაული რომელიც ის ბრალეულობა რომელიც ჩაიდინა იმ ადამიანმა და რაც თავარი ამ სიბრძნეს ქმნის განათლება ზოგადი იმდენად სპეციალური ცოდნა კი არა არავის ისეთი განათლება არ ჭირდება როგორც იურისტებსა და არქიტექტორებს ალბათ თქვენ საქმეში ძალიან მნიშვნელოვანია იმ დრო ცხოვრებისეული პერიპეტიები უამრავი მრავალფეროვნება უნდა აისახოს ხო კინოში არა არქიტექტორებს რატომ აბადია? რატომ იცით ისინი ხო ძალიან ბევრნაირ შენობას აკეთებენ არა? სავადყოფოც უნდა და ისაქნან და პროექტი დაგეგმოს. სასამართლოც უნდა და საბავშვო ბაღიცა და საპირფარეშოც მაგალითად და. ხო, შეიძლება ამას ყველაფერს ჭირდება დიდი ცოდნა ძალიან. ამიტომ ისტორიულად არქიტექტორებსა და იურისტებს მოეთხოვა. ქუთაისში იცით რა მოხდა? მე არ მინდა ახლა დავასახელო ერთ-ერთი უახლოესი მეგობარი ჩემი. უნიჭერესი კაცი რომელიც იმარჯვებდა საკავშირო და საერთაშორისო კონკურსებში. მან დააპროექტა ქუთაისის სასამართლო და მოუვიდა ასეთ შეცდომა ენდო თავის უსაზურო ნიჭიერებას და დაავიწყდა რომ ეკითხა ჩემთვის და ვეტყოდი რომ ასე არ შეიძლება. ეს იყო პერიოდი საბჭოთა პერიოდი, როდესაც სასამართლო განიხილებოდა იმავე წყებაში უწებე იმისა, რა ქვია, დაცემულებებისა, როგორიცაა პოლიცია, მილიცია, უშიშროება, საშიშროება, 1000 რაღაცა ისი თქვენ ეს ამბები რა. და მაგალითად დაზვერვა, კონტრდაზვერვა, ეს სხვა რამეა. სასამართლო რაიმე ორგანო უწება კი არა, ეს აღმასრულებელი ხელისუფლების ორგანო კი არა, ის დამოუკიდებელი ხელისუფლება და ამიტომ აღარ გამოუვიდა ქუთაისის სასამართლო და დღემდე იგი შენარჩუნებული არის როგორც უცნაური გამონაკლისი ამ უნიჭიერესი კაცის შემოქმედებაში. ბატონო მინდია, მე არ მინდა ავწთე ჩემ თავარ თემას, თუმცა რა შეიძლება იყოს სამართალზე მთავარი ამ ცხოვრებაში. მე მინდა ზეციურთ სამართალზე ვილაპარაკოთ, ოღონ ცოტა შევისვენოთ. და მე ვილაპარაკოთ როგორც ზეციურ სამართალზე, ასევე კინოში, არსებულ კინოფილმებში, არსებულ სიუჟეტებზე და ეპიზოდებზე, რომელიც ეხება სამართალს. შევისვენოთ რამოდენიმე წუთი, მეგობრებო.